რაქენი მოიტანე? კი, მე ვიტანე. რა ვაც მითხარი, აგერა სოპრანოს პლანი გავანადგურე. რა გაანადგურე? შენ არ მითხარი, სოპრანოს პლანი გაანადგურეო? მე გითხარი სოპრანოს კლანი გაანადგურე, რა თმინდე, გარდა ინახოს, ვინ ამდენი პლანი? შენ არ ინერვიულე ბოსიელა, სამაგიეროდ შენ რომ მითხარი, ჯენაროს კბილები წაართვიო. წავართვი და მოგიტანი აგერ შეხვეული გოხდათ ლამაზად. რა ის კბილები? ო? მე გითხარი ვილები წაართვე, კბილები, რა თმინდა? ვილები? რა ჯანდაბა თმინდა ბიჭო, ამის გამოხრული კბილები ბიჭო. კაი, ბოსიელა, რამ გადაგრია? თლა უკეთესი. შენ რომ მითხარი, მწვანე ბრილიანტები მომიტანეო. აგე რა, მოგიტანე ოთხი ცალი. მეგია ბიჭო ბრილიანტის მწვანე, ზელიონკა. მე გითხარი მწვანე ბრილიანტი მომიტანე თქვა. შენ გამწვანდი წერუების ტბის ბაყაყივით. აი, ბოსიელა, რამ გადაგრია დღეს, ბიჭო, რა იყო? დღეიდან აღარ მჭირდები, გაშვებული ხარ სამსახურიდან. კაი, ბოსიელა, რა აიდე გემართა დღეს რა გჭირს, ბიჭო, რა ფეხზე ადექი? არ გამიშვა სამსახურიდან და რაც ადვილი მოსატანია, იმგეს მოგიტან. შაურმა გინდა, ბურგერი გინდა, ცივი სასმელები გინდა, პიცა გინდა, ყველაფერს მოგიტან. შენ ახლა რაც ჩამოთვალე, მაგას მიტანის სერვისი ჩიტის მომიტანს და შენ რას გადაგიხადო ხელფასი? ჩიტი? ხო, მიტანის სერვისი ჩიტი. მერე ბიჭო, ამ ყველა ხამურასავით კაცი ჩიტში გინდა რომ გამცვალო? ხო ბიჭო, ნახე აგერ აპლიკაცია. აიო. შედიხარ. აი ტრედიაში, სულო, გულო, რესტორანი გინდა, ლუდი გინდა, გამოიძახ ყველაფერს. ამ ჩიტზე ამბობ შენ? ხო. ამაზე ამბობ? აი. უანელ ხამურას რო სამტრედიელი ჩიტი გაჯობებს, მაშინ აქ ლახაც აქ. წადი, წადი, არ მინდა შენი არაფერი დამანებე თავი. სამტრედია, სამტრედია მუდამ ზიანო, აქ მიტანის სერვისს თურმე ჩიტი ქვიაო. სამტრედიაში შეიქმნა ინოვაცია, შესაკვეთად გადმოწერეთ აპლიკაცია.